ვიცით, მე დაბადებიდან რაც ჩემი თავი მახსოვს, მინდოდა მფრინავი გამოსულიყავი. ისიც მთელი ოთახი, მთელი ჩემი სახლი სავსე იყო თვითფრინავებით. მე რაღაც ისე მოხდა, რომ ძალიან მიყვარდა კინო, დავდიოდი სულ შატალოზე ორ შაბათობით და ხუთ შაბათობით. მე მქონდა ეს ბედნიერება. ყოველ ორ შაბათს და ხუთ შაბათს ორ-ორი ახალი ფილმი მენახე. Да, Равитари дажджа, Ранаери, Симкаци, Армокмедеб, да, он дец абсолютно, а вы майн скинуши. Да, если мухтар, садрац, тормет, и цамет, и цли свит, а вы роди сад гадал, что ты рука, авто кинорежиссер. Джер абсолютно, это армес мода, раз миш на все, кинорежиссер, а тхоп, на маграм, а если миндо, так и ну камек, это не Хода, Мере рагат ძალიან ადრე მეყოლა შვილი სულ პრაქტიკულად ბავშვი ვიყავი ვერ წავედ მარტო მოსკოვში იყო იყო კინოსასწავლებელი ვიკი და ამიტომ ჩავაბარე სამხატვრო აკადემიაში არქიტექტურას. არქიტექტურა მომცა ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო და რაც მთავარია იცით აი ის შეგრძნება და გაგება, რა არის ქალაქი ეგმარება, რა არის ქალაქის სიყვარული, რა არის სტილი, რა არის საერთოდ ქალაქის ისტორიული ნაწილი თუ მისი გარეგნობა და საერთოდ რა შეიძლება ადამიანს უყვარდეს თავის ქალაქში, სადაც ის თავის თავს ორგანულად თავისიანად მიიჩნევს. Ну, მოკლედ, თბილისში გაიხსნა კინო ფაკულტეტი. Ეს იყო თეატრალური ინსტიტუტის ფარგლებში გახსნილი კინოსარეჟისორო ფაკულტეტი. ყველაფერს დავანებე თავი და ჩავაბარი კინოსარეჟისოროზე. Და იქ დაიწყო რაღაც აი ის ჩემი ცხოვრება, რისთვისაც ну, მივხვდი, რომ ეს არ არის ჩემი პროფესია, ეს არ არის ჩემი საქმე, ეს არ არის ჩემი რაღაც, იცით, ეს არის ცხოვრების წესი. ეს არის ის, რის გარეშეც მე ცხოვრება არ შეგიძლია. ეს არის ის, რის გარეშეც მე ვერ წარმომიდგენია. როდესაც რაღაც გადის ერთი კვირა და არ ამაქ რაღაც, იცით, კინოსთან დაკავშირებული, კი სულ ვცდილობ, რომ თუ არ ვიღებ წერო, თუ არ წერო ხატო, თუ არ ვხატო, ისევ ვიღო რაღაცები. Сул ერთია, როდესაც აი რაღაც კინო პროცესი არ მიდის, ძალიან ძიმე აზრები იბადება ამ ჩემ რაღაც ალბათ კინოთი დაავადებულ ტვინში და სულში. Танам ევროპისკენ გადავდგავდი ნაბიჯებს, ჩემი სურვილი იყო ვინაიდან ჩაკეტილ სამყაროში ვცხოვრობდი, ის სამყარო კარგად მენახა, შემესწავლა და როდესაც უკვე მომეცა საშუალება და მომეცა საშუალება მე ძალიან შემთხვევით, იცით, იმიტომ რომ კანის ფესტივალზე რომ მოვდი, ეს იყო ჩემთვის პირველი ჩემი ფილმი, ეს იყო ჩემთვის ძალიან მოულოდნელი რამე, იმიტომ რომ საზღვარგარეთ არ მიშვენია. Да, Канის ფესტივალმა მოითხოვა ჩემი იქ ჩასვლა. Ეს იყო ჩემთვის სიურპრიზი, ეს იყო ჩემთვის საჩუქარი და ეს იყო ის საშუალება, რითიც პირველად გავედი. Да, იცით, ეს შემენ დამოუკიდებლად მოხდა. Მე წამოვიდნენ ფრანგი პროდიუსერები, წამოვიდნენ ევროპელი პროდიუსერები, მე გაჩნდა ამერიკა ცხოვრებაში, მე გაჩნდა. Მაგრამ ეს ისეთი პროცესი იყო, იცით, ძალიან ნელ-ნელა და ძალიან თავისი გზით მიდიოდა. Ძალიან ბევრი რამე მინდა ერთდროულად რა მოვასწრო. Სულ ძალიან ცოტა დრო მაქვს, აი მთელი ცხოვრება ძალიან ცოტა დრო მაქვს. იმისთვის რომ წავიკითხო, ვისწავლო, მე რაღაცნაირად გამოვხატო. ამიტომ ჩემთვის აი რასაც ქვია, აი ვერ წარმომიდგენია რა არის დაისვენო, რა არის, იცით, მოდი დავისვენო. მე ვისვენებ მაშინ, როდესაც რაღაცას ვიგებ, სადღაც დავდივარ რაღაც ახალს, ან ვმუშაობ. აი ეს არის ჩემთვის ის პროცესი, როდესაც რითიც მე შემიძლია ვიარსებოდა. ამიტომ, იცით, მე სულ
მე მახსოვს 14-15 წლის ვიყავი, მგონი რომ ესე იგი ნამდვილი ისე იგი სერიოზული პრობლემა მქონდა და ესე იგი რაღაც ძალიან ტრაგიკული მომენტი დადგა ჩემთვის, რომ ცხოვრება გავიდა და მე ჯერ ვერაფრის გაკეთება ვერ მოვასწარი. აი ცით სულ ეს შეგრძნება მაქვს მთელი ცხოვრება. ცხოვრება გავიდა და მე ვერაფერი ვერ მოვასწარი. ვერაფერი ვერ ვთქვი, ვერაფერი ვერ გავაკეთე, ვერაფერი ვერ დავტოვე. აბა რისთვის მოვედი ამ ქვეყანაზე? Ара, и сулес шекзнеба мац. Хода, ра вици да эхла сабеднирот сул макс кидев сашвалеба, ро фильмеби виго, имитом ром ра вици, цит, ну жер киде ваинтересеп европел продюсерებს და რაღაც შემოთავაზებები მაქვს და საშუალება მაქვს რომ გადავიღო და კიდე ვიმუშაო. Ფილმები გავაკეთე, რაღაცა გადავიღე. მაგრამ ის უკვე წასული. Იქ რაც მოვყევი, იქ რაც გავაკეთე, იქ რაც შევძელი, რომ მეთქვა, იცი ძალიან ბევრი ჩემი ისტორიებია, იმიტომ რომ ზოგი ოჯახური ისტორიები გაგონილი, ზოგი რაღაც გადატანილი, მოსმენილი. მე ფილმს რო ვიღებ, ვივიწყებ, მისი არც ნახვა მიყვარს, არც გახსენება, წასული ეტაპია ეს, წყალმა უკვე წაიღო. ესე იგი და ეხლა სულ მგონია აი ახალზე რაზე ვილაპარაკო, რაზე მოყვე, რა იქნება საინტერესო. ეს არის ძალიან ჩემთვის ციცაშიში მომენტი, იმიტომ რომ სულ მეშინია, აი რასაც ყვები აინტერესებს ვინმეს. საერთოდ საერთოდ რა ვიცი, აბა ამდენ დროს რო ვაკარგინებ მაყურებელს, მაქ ამის უფლება, საინტერესოა, მნიშვნელოვანია.